Sarah Mamshidovis, Diachtres Saris, Otch Shabati, da, Etasha Gadetsamak Zajuare, Dinez, Otterikos, Anzor, Odishari, Tacos, Tanirtat, Mogesal, maybe Anzor, Sarah Mamshidovis, Sarah Mamshidovis, Cels gătșen tăvesi tendințe, pe magalita da xalis chine ba, zarmate bis mixte va garco us peros. Şem de cels a xasiat apseti uțna uri motxovna, rom gadas va pere ba imisa rătzuco guacus. Hai magalita, şem de cels a xemți podonese tendințe uri icne ba ra xalis chine ba bisa chine ba, aramet im chine ba bis rom rătzuco arsops misi motxoba garemonte ba. Ese gis xalis garemonte ba teleng arge icne ba. Ფერიrats აქამდე იყო გაჩერებული უიმედო არასწორად განვითარებული შეუცვლოდ კურსი გავაძლიეროთ გავამუნჯობესოთ და დავაყენოთ სწორ წარმატების გზაზე ასე რომ შემდეგ წელს ბევრი დაუბრუნდება ძველ საწყისებს დაუბრუნდება იმას რისი დამთავრებაც მათ სურდათ და როგორც ფერშეძლესანო მანამდე აღნიშნე ეს იქნება ბევრად წარმატებული იმიტომ რომ შემდეგ წელი ადამიანებისგან მოითხოვს მათ შორის სახელმწიფოსგან, რომ ეს ციკლი, რომელიც დაიწყო გარკვეული პერიოდის უკან, დამთავრდეს, დასრულდეს და იქნება ახალი შენება დაიწყოთ ამის შემდეგ, როცა უკვე ძველი ვალები არ გექნებათ ენერგეტიკული. Da, realurat ai mai interesat să aghmu soluri calendris. Mi-a dat modis cordris celi, ha? Da, rodis că ba anu pirul ianuar să arșe modis holme. Da, tebe rolși. Tu ianuarși. Ianuarși. Ana cât rogor răgat saris, ce n-am așa vechi tu pro globalurat, ce am decât de ce am așa magram. Zogadat, ce an tu zilem nișnuluvania, cam să zvotanu es. Calendari romalit scata cordrele. Așa și am decât că am da mukhmedeps calena sahtens. Magram tendenciu, rețelian nișnulovania, gavitualit sinotrom, șemdec celsk, cartvele bistvis. Șvidiani este realizate și s-a bamisat es varsclave, es armate bismontani energie, șvidianit, are suprom nișnulovania, imitor uprom okmet. Șvidiani, hvala se aparele ciprea, ca să cotrebuit cartvele bistvis uart șvidi. Deși s-a bamisat, ai amis mihedit uprounda vehem zvanelot. Შემდეგი წელი არის შვიდიანი. შვიდიანი, ძალიან მაგარი. Და აი ახალ წელთან დაკავშირებით არის რაღაცა გარკვეული რჩევები, რომელიც უნდა გათვალისწინოთ. Კი ბატონო. Პირველ რიგში, მე გეტყვით შემდეგ გადაცემაში უკვე ზუსტად როდის უნდა დავდგათ ნაცვის ხე. ხო, იმიტომ რომ აი ყველას თავისი მოსაზრება აქვს, მაგალითად ვიცი ძალიან ბევრი ოჯახი, ვისაც უკვე შეიძლება აქვს კიდეც, იმიტომ რომ ცოტა ადრეც იწყებ ემზადებას, ზოგს იმდენად უყვარს ეს სახალხო თმურთვა საკუთარი სახლის, რომ გაცილებით ადრე იწყებს. ალბათ ესეც არის, ხო? Ანუ რამდენად ღირს, რომ ადრე დავდგათ იგივე ნაცვის ხე. Ესეც არის, ვისაც ამას იმ მნიშვნელობას ანიჭებს, რა მნიშვნელობაც მას ისტორიულად გააჩნია და კულტურულად და ეზოთერიულად მათ შორის, მან უნდა გაითვალისწინოს ნაძვის ხის დადგმის თარიღები, რა თქმა უნდა.
მაგრამ უშთი ეს ესთეტიური სილამაზე არის, რაღაც ემოციურ განწყობას ქმნის და ამის მერტი ახალი წელი არაფერთან არ არის ასოცირებული, მას შეუძლია რომ სექტემბერში დადგას უკვე ნაძვის და შეიძლება თუ არა რომ აი ადამიანები მე ვიცი ხა რამოდენიმე სტუმარი მყავდა მომღერალი რომაც აღნიშნა იცინას ახაცოთ გასულ წელს რომ არაო ტყეში არისო ნაძვის ხეები მე არ მიდაო ჩემსახში არ მექნებაო ხო და აი როგორი მიდგომა ანუ არა ნახე რაღაცას ვაფუჭებთ ოჯახისთვის თუ კი არ გვინდა რომ იგივე გქონდეს ნაძვის ხე არა, არაფერს არ ვაფუჭებთ ნაძვის ხის არქონიდან, თუ სახლში არ გვაქვს ნაძვის ხეს, ტრაგედია ნამდვილად არ არის. პირიქით, უბრალოდ აქ მთავარი არის ემოციური, ენერგეტიკული განწყობა და შესაბამისად დღისასწაულის შექმნა სახლში და თუ ამ დღისასწაულს სხვადასხვა ნივთებით შევქმნით, თუნდაც სუფრით ხო ამ შემთხვევაში შეკრებით, ურთიერთობებით და ასე შემდეგ, უკვე მთავარ რიტუალი ჩატარებული არის. მაგრამ ნაძვის ხე ეს არის შემახსენებელი იმისა, რომ ეხლა რაღაც ახალი წელია, რომ ყველა სასიცოცხლო ენერგია ხე ზოგად ასოცირებული ადამიანთან ჯანმრთელობასთან. აი მე ვიხუტები ხოლმე დღე გამოშვებით მაინც ხეს. ძალიან კარგია. ამიტომაც ნაძვის ხეს ასოცირებული არის აი ამ სიძლიერესთან, ოჯახურ კეთილდღეობასთან და ჩემი მთავარი რეკომენდაცია არის, რომ არა ცოცხალი ნაძვის ხეს. აი გმინდოდა მეკითხა, რომ აქვს მნიშვნელობა ცოცხალი იქნება თუ იგივე ხელოვნური. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ხელოვნური ნაძვის ხე თითქმის ისეთივე ასე ვთქვათ, ვიზუალური გაფორმება სახში, როგორიც შეგვიძლია ვთქვათ, სათამაშოები ნაძვის ხის. ამიტომ განსაკუთრებული ენერგეტიკული მნიშვნელობა მას არ გააჩნია. რაც შეეხება მოჭრილ ნაძვის ხეს, ესეც არ არის სასურველი ამ შემთხვევაში ახალ წელს ჩვენ სახლში იყოს, იმიტომ რომ მასაც თავის ნეგატიური გავლენა გააჩნია. ყველაზე სასურველი არის ქოთანში არსებული ნაძვის ხე. თუნდაც პატიკიდება ძალიან ბევრ ადგილას ქოთანში ფესვიანი ხე ნაძვის ხის, რომელიც შეგვიძლია მოვრცოთ, ხო შეგვიძლია, აღარ პატარა. პატარა ზომის იყოს, შეიძლება დიდი ზომის იყოს, რისი უნარიც გვაქვს. შესაძლებლობაც, ამიტომაც ყოველთვის ცოცხალი ნაძვის ხე. აი აუცილებლად ვიყიდო და როდისთვის არის კარგი ბარემესეც რომ ითხრა. ამას შემდეგ გადაცემაში. ანუ შემდეგ გადაცემამდე არ არის სავალდებულო, ესე იგი რომ შევიძინო და ვიყიდო. არა, ამიტომაც უფრო ცოცხალი ნაძვის ხეს ვურჩევ ყველას, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს და თუმცა შეუძლიათ პატარა ესეთი ნაძვებიც იყიდონ ცოცხალი. ანუ ესეც გარკვეული სასიკეთო ენერგია. ხო, მაგრამ ხოთნის ალბათ ჯობია, იმიტომ რომ ხშირად აღვნიშნავ ხოლმე, რომ მე მაგალითად ყვავილები არ მიყვარს. იმიტომ რომ აი კვდება ის ყვავილი, შემდეგ უნდა გადავაგდო. აი არასოდეს არ მიფიქრა, რომ ახალ წელს და ყოველთვის ვარჩევ ხოლმე უპირატესობას ვაყენებ აი ხოთნის ყვავილებს. შესაბამისად, აი ხოთნის ნაძვის ხეზე არ მიფიქრე არასდროს და ეს ჩემთვის ძალიან მაგარი რაღაც იქნება. ხო, ნახეთ, შემდეგ შეგვიძლია ეს უკვე თებერვალში გადავრგათ, გარეთ შევერთოთ ტყე, გარკვეული ჩვენი წვლილი შევიტანოთ გარემოს გაუმჯობესებაში. ამიტომაც თუ ეს ტრადიციულად დაიგეგმება, რომ აი გარკვეული პერიოდი სახლში მოვრთეთ, შევამკეთ, გავიხარეთ, შემდეგ წავედით, დავრგეთ და შევმატეთ დედამიწას კიდევ ერთი ახალი ხე, ეს იქნება საკმაოდ კარგი ტრადიცია და სიკეთის მომტანი ყველასთვის. და ანუ კიდე რა მაინტერესებს, მე აქ რადიო სეზონში დავრგე ხე, ალბათ გახსოვთ, მაშინ რაღაცა კონკრეტული რიცხვი იყო, მე მგონი რაღაც დღესასწაულს დაურთე და როდის შეგვიძლია ეს უახლეს პერიოდში იგივე. მე ვიცი რომ კარგია ხო სისტემატურად, რომ რაღაცა უკვე თებერვლიდან იწყება ეს რიტუალური მოქმედებები. განსაკუთრებით არის 2 თებერვალი კარგი მაგისთვის და 21 მარტი. და გააჩნია რა ხეს დაურგავთ მაშინაც რაღაცა კონკრეტული. ნაყოფიერი უნდა იყოს, ფოთლოვანი სასურველია მარტში და აი უკვე თებერვალში შეგვიძლია ასევე ციცვანებით დავრგოთ. მაგრამ იქამდე კიდევ მარტში. ხო, მანამდე ძალიან დიდი დროა და კიდევ რა მაინტერესებს, აი ჩვენ აღნიშნეთ, დაიწერა კიდეც ჩვენს Facebook გვერდზე არდაიდარდოზე ჩვენს გადაცემას თან ახლავს ის, რომ 21 დეკემბრიდან 25 დეკემბრის ჩათვლით ეს ის პერიოდია, როცა შეგვიძლია სურვილები ჩავიფიქროთ, ხო? ანუ 4-ვე დღე შეგვიძლია თუ რომელიმე ერთი კონკრეტული დღე ავირჩიოთ, ან რამდენ სურვილზეა საუბარი, ან როგორი სახით გავაკეთოთ, როგორ
ყოველთვის ამ ჩავეწერო. სასურველია ყოველთვის ერთი ან სამი სურველი კონდეს აქტიური, რომელსაც ესე ვთქვათ დაბეყრდნობით და ყოველ ჩაფიქრების დროს ეს ერთი სურველი გავაძლიეროთ. Და შევინახოთ რა სწორია, რომელსაც დავწერ და ანუ ის ძირითადი ოთხი ასპექტი რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რასაც თვლით რომ ამ ცხოვრებისეულ ეტაპზე გვჭირდება, აი ნახეთ ხშირად ადამიანები ფიქრებენ იმას რაც უკვე აქვთ. Ай, მაგალითად, ჯანმრთელობას, როცა თავს კარგად გრძნობენ, ან ფინანსებს, როცა ფინანსები უკვე აქვთ. Ანუ ყველაფერში პრობლემა არასდროს არ გვაქვს. სადღაც გვიჭირს, აი სადღაც არის პრობლემები, ხო? თან ყველაფერი კარგად ვერ იქნება. ამიტომაც ზუსტად ის უნდა ავირჩიოთ, რაც გასაძლიერებელი გვაქვს. ან ის სადაც გვაკლია კონკრეტული ენერგია, რომ სწორად მოხდეს ადამიანის სრულყოფილების შევსება, ენერგიის ჰარმონიზაცია. ამიტომაც სრულების ჩამოწერის დროს უნდა იცოდეთ რა გჭირდებათ კონკრეტულად ახლა ამ ეტაპზე ცხოვრების. Და უნდა დავწეროთ ის რომ გვაქვს თუ ის რომ მინდა რომ გქონდეს. Титра мем задвар მივიღო ეს ფორმულა რომელიც დამუშავებულია ჩვენს ცენტრში ყველაზე კარგად მუშაობს. მზაობა იმისა რომ კონკრეტული სიტუაციური გამყარება შეგიძლია შენს ცხოვრებაში. ესე ახო მე მზადვარ მივიღო ფინანსური კეთილდღეობა, მზადვარ მივიღო ჯანმრთელობის, ჯანმრთელობა სიძლიერე, ხო, გამოჯანსაღება ჩემი სხეულის. მე მზადვარ მივიღო პარტნიორული სასწაულო ურთიერთობები. მე მზადვარ წარმატებით წარმართო ჩემი ცხოვრება კარიერულ განვითარების კუთხით და ასე შემდეგ. მე მზადვარ მივიღო არის ყველაზე კარგი ფორმულა ჯერჯერობით. კარგი და კიდევ რაღაცა მინდოდა მეკითხა და მე მგონი დამავიწყდა. მე რადიო მსმენელებს შევახსენებ ის რომ თქვენ შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ ესე იგი თქვენი კონკრეტული კითხვა, თქვენი დაბადების თვე, რიცხვი, თარიღი, მოკლედ ასევე ჩვენს Viber ნომერზე 5986167000 და ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2317577 და ხო, ასპიროზასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა, ვიცი რომ საინტერესო სიახლე ბია კურსებთან დაკავშირებით და რამე რომ არ გამოგხშეს და დავაანონსოთ ჩვენი გადაცემის მეშვეობით რომ გამოგხშე ხა იწყება 4 დეკემბერს ძალიან მნიშვნელოვანი კურსი სადაც მსურველებს შევასწავლით პროფესიონალურ ეზოთერიკას დიაგნოსტირების საშუალებას და სრულად იმ ინფორმაციას იღებენ რაც ჭირდებათ გამართულად ეფექტურად იმუშაონ ადამიანებთან საკუთარ თავთან. აი, ჯერ საკუთარ თავთან და თავისთავად ხებსაც, ესე იგი დაეხმარა. ამიტომაც მსურველები, ვინც არიან და ვისაც სურს რომ შეისწავლოს ეზოთერიკა პროფესიონალურად, დაუკავშირდეს ცენტრ ასპიროზას და 4 დეკემბრამდე უნდა მოესწროს მათი, ასე ვთქვათ, ჩაწერა ამ კურსს. და სატელეფონო ზარითაც ხდება ალბათ ჩაწერა, ხო? ანუ შევახსენოთ მაშინ 577-21-77 და როგორც წინა გადაცემის დროს აღნიშნეთ, ასევე შესაძლებელია ონლაინ კურსებიც, მე როგორც ვიცი, ანუ იმ ემიგრანტებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ ეტაპზე საქართველოში არ იმყოფებიან და ვისაც სურვილი აქვს, შეგვიძლია დარეკოთ ჩაეწერო და შემდეგ გაუზიაროთ სხვებს, დაეხმაროთ სხვებს, ეს ძალიან მაგარია. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა შეუძლია ადამიანს სხვა ადამიანებს. კი. დახმარება. როცა სხვას აბედნიერებ, ეს რაღაცა სხვა ბედნიერება. პირადად ჩემთვის ესეა. ვაგზელებთ ჩვენს გადაცემას გზა ჯვარედინი ეზოთერიკოსი ანზორ ოდიშარია თაკო ხო და ეს არ დაიდარდოა და ჩვენი რიგით მეორე ჩართვა ტრადიციულად როგორც ყოველთვის დღესაც ეძღვნებათ ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს ჩვენს ძვირფას მაყურებლებს ასე რომ მეგობრებო დარეკეთ 2-27-57-57-ზე ასევე მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ჩვენს Viber ნომერზე 5986467000. ვნახოთ აბა ვინ გვიკავშირდება ორსასმენებში. ისმის. საღამშიდობის. საღამშიდობის. თქვენი სახელი? ანა. ანა, შევსაუბრებით, როგორ ძანდებით? მადლობთ კარგად. კითხვა მინდა დავწვა. დიახ, ისმენთ. თუ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს ბიზნესის წარმოსაწყობად რამდენად ეფექტიანი იქნება ეს წელი? თქვენი დაბადების თარიღი? 28/11/1984. 11/1984.
business-ი რამი მართულებით? ბატონო? რამი მართულებით business? განათლების კუთხით, ასევე დიზაინი. Угу. განათლება დიზაინი. კარგი. მადლობა. მადლობა. ნახვამდის დავუდოთ პასუხს. Iti matlopa zaris tuis, tu ai Viber numere, huti tsraeksi, otmuzataksuotis, fidiatas, moktorit Facebook, verze, radio arta itardo. Da, da, velo to tahla. Ana, srăcește, business-ul este amuțit, este o scargă perioadă, și am de gând să le urete soțul să amuțe elegant, să cutrebite perioada, iar este aprilie, și am de gând. Marti, aprilie, și am de gând. Mas, hels, uțcops perioada, rom, sacme birom, să stați scops, armate, uite, țar martus. Magram, nu, și să bam misiat, martam de, aprilam de, unde șei ca o stavit, amuțit, că e bizgan, nu pro ganhilua, și gerebe, ganhilua, bi, pro sa intereso i kneba, vidre concret. Ulei măcume de obicei când xorcele ba da puzne ba anramem cu trei tii zirita de acte Europa marti aprilis șemtec. Moge salme vite atas crasot xumotsta tormeti celi ori maisi piradi jamteoba da zogadat mama vali celi aseve ma intercept celi chemi tilisma romeli ariso Nino Asanidze. Movlenebis, șenebis, nakopieri, da, ketul dreobis, momentani periodi, era ce heba, tilisma, stelen, argikneva, mistis, otchadenis, tilisma, romelis, da, ehmareba, misi energiei, hozdaculi, armatebul, da, ketul dreobis, momentani. Dar arcenia ce heba, coala sperosi, coala sacet, și șemdec, cel sacus, ca nahlebis periodi, ahalistatskabis periodi, deși se va misi, se ați primarta ustavis, hura trebasic, auțubat mire psiketes. Modi, tak vei sa telefonul zar sa tu pasuhoti, mi-ar fi vrigui ca și de bada sa ram și dobis. Am Kibaton, nana sa interesează jamteloba? Jamteloba, diah. Kibaton, ekas? Ekas bedi ma interesează. Bedi. Da, ojahe bule, ar arista gua interesează robis? Ar, adică, da, zalea nerviu. Kibaton. Ramde interesează rizeka, echo? Atata? Ramde interesează rizeka? Eka, o dat hutmeti. Ai, e clar, e scargit, roda, o jahebi, stui. Scargit, madloba. Tu ai jamrtelobis, congratulări, rame, gua interesează, tu zogadat. Ba, ba, avant obi, da, mai interesează, gumaru, barogoric, ne bat. De trei, trei obit, aramișau, ce dar obit, analize, vidim, ca un din are, dar merea i kneba. Scargit, madloba. Madloba, da, golodet. Veni, ești aramos, ghisor, vept. Vnachot. Rodi si povis se sadamiani, mi ori nachevart, ho? Ho. Vnachot.
Kibato, nu? Radșe heba, ecas partnerul, sasiuarul, urtirta, bebista, bedis, hazebis, kutri, tu proorietas, odsta, odhis, meure, nahevari, ariskargi, anu esaris, urtas, odsta, odhis, meure, nahevari, partnerul, sasiuarul, urtirta, bebistui, suproț armate buli, holorietas, odsta, hutiu, cu șesadzele, blubasadzele, dau jachebis asta, nu am cutrit sori, efecturi, gantare bises, am uitat și eu le rog, da, iți cost neunela muzieba, da, activorba, ta visi partnerul lui, tirtu bis, ca un job se bistuis, pe disceris probleme, principi, ja, ca harcian, srame gansa cu trebuli sirtule, rați hal și ușli, sima și rom, i pa osta visi mi-o nehever, da, u jach testa, a se șemde, ca am uitat, țar mătebe, susurăt, ei cas. Răcehe bananas, ceam telobisim dgomare oba bevrat gamoscor de bașem de ghițelis manzilze, upro balansirebuli, harmoniuli periodi, holo, țlis meore nahevar și upro bolostvis, ikneba gamosavali napovni, iseti sirtule bizgan, romelit sakam de bevrat. Modesit, cu atât ce mai zuhebeli, anu, pro, strapata, efectura, taizleva, anu, eseru, au nișnat, ce-am telopis, comare, oba, șemdec, cel, soreta, soțta, sam, cel, saris, efecturi. Harmoniul. Dalian Gargi, huti, nol huti, atasra, samotsta, ecusit, eli, maia, rogori, იქნება, ანუ ჯანმრთელობა ინტერესებდა, როგორი იქნება 2023 წელი. Ბევრი ვალდებულებები არ უნდა აიღოს შემდეგ წელს, განსაკუთრებით რომ მსხვერპლი არ გახდეს თავისი ვალდებულებების. Მაია, ხო? მაია, ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ცოტათ შემაწუხებელი 2023 სამში, განსაკუთრებით თებერვალი, მარტი, აპრილი არის ჯანმრთელობის სასიცოცხლო ენერგია ცოტა დაბალი, ამიტომაც თავს უნდა მიაქციოს ყურადღება. Მთავარი აქ არის ის, რომ აი ამ პერიოდში არსებული ჯანმრთელობის პრობლემები იქნება ზემოთ წამოწეული, შემდეგ გამოსწორებისთვის, ამიტომაც თუ გაამახვილებს ყურადღებას, მოაწესრიგებს, შემდეგ შესაძლებელი იქნება დაძლეული, სწრაფად, ეფექტურად და კარგად. ზოგადად წელიწადი კარგია, მთავარია საკუთარ თავს გაუფრთხილდეს, ყურადღება მიაქციოს, ვალდებულებები არ აიღოს, კრედიტები არ არის მისაღები ამ პერიოდის მანძილზე და შესაბამისად ისეთი ეფექტური მოქმედებები, რომელიც რაღაც განსაკუთრებულ ცვლილებებს მოიცავს, უფრო უნდა იყოს ორიენტირებული შენარჩუნებაზე და იმაზე, რომ ეს ყველაფერი სწრაფად არ წავიდეს, არამედ იყოს ეს მშვიდი, სწორი ტემპით განვითარებული. Რაც შეეხება ადამიანების მისი ირგვლივ, კარგად დააკვირდეს, რომ რამე ცდელობა არ იყოს მისი მოტყუების. ესეთი ცდელობები ზუსტად იგეგმება თებერვალი, მარტი პერიოდში. თან ეგეთი ხალხი რაღაცა მომრავლდა ისე, ხო, ზოგადად? Მოტყუარები. რომლებიც ცდილობენ, რომ მოგატყონ ზურგს უკან. ყოველთვის იყვნენ. Ხო, და როცა უფრო მეტად ხედავ და ამჩნევ, ეგ რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მოხდი ისეთ სივრცეში, ხო? თან გაიღვიძე. სადაც მსგავსი ადამიანები ბევრნი არიან, რატომღაც. ესე იგი 07-10-91. ნინი განქორწინებული ვარო და როდის შევხვდები ჩემს ადამიანს განქორწინებული, ხო, ნინი 07-10-91 წელი. როდის შევხვდებიო? 2023 წლის სექტემბერი, ოქტომბერი არის საკმაოდ კარგი პერიოდი მისთვის, პარტნიორული ურთიერთობების, ასე ვთქვათ, ახალ ეტაპზე გადასასვლად, გამოსაჩენად. თუმცა მის დაბადების თარიღში არის სირთულე ზოგადად, რომელიც პარტნიორულ ურთიერთობებს ბლოკავს, ხელს უშლის, რომ კარგად, სწრაფად განვითარდეს, ამიტომაც გარკვეული კორექციები გვჭირდება, ქალბატონო. Რომ დავხუროთ წარსული, თუმცა პედის წერაში ჩანს ადამიანი, რომელთანაც მის ცხოვრება დაკავშირდება შემდეგი ორი წლის მანძილზე. Ოჰო.
Mugesalmebit, saqvarlebo. Mugesalmebit. Zalian kargo khalkho, bedlierebo, kargebo, ketilebo. Madloba. 1983 8 თებერვალი, ჯამრთელობა. Ზოგადად 23 წელი და გასათხოვარია, ჩემო საყვარლებო. რა ქვია სახელი? ბედი თამარი. თამარი, თამარი. თამარს რამე ჯამრთელობა აწუხებს? Batono? Ațuxebs ramen tu zogadat qua interes. Zogadat, javteloba zogadat 23 da bedi mtavari, rodis gatkhovdeba. Ke batono, ramdeni tsilis aris ekhvari? Dai kharet, bravas da esarit. Madloba. Nakhva, tis kargazandebodet. Როგორ მიყვარს აი ადამიანს ხმაში რო ეტყობათ აი ეს რაღაცა პოზიტივობა, ენერგია, სიჯფო. წლის მეორე ნახევარი არის ძალიან პოზიტიური აი მიმართულებით, ეს არის მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე თვეები, რომელთაც შეუძლია რომ წარმატებას მიაღწიოს პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებში. მაგამდე არ იჩქაროს გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ გარკვეული ამბები უნდა ტრიალებდეს მის ირგვლივ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მისი მზერა, მისი ყურადღება არასწორები მართულებებით არის. Მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. მე წუწუნებენ ხოლმე, რომ სატელეფონო ზარებსო უფრო არ პასუხობთო, SMS-ებს უფრო კითხულობთ. საღამოშიდობის. საღამოშიდობის. ძალიან გამიხარდა, რომ მოხვდი თქვენთან. გამარჯობა. ესეთი კითხვა მაქვს. კარმული ვალი და რამე ისეთი ვალდებულება თუ მაქვს ცხოვრებისეული, რაც არ მომიხდია, იმიტომ რომ ორი წლის განმავლობაში საკმაოდ ბევრი ოპერაციები დამჭირდა ცხოვრებაში და რომ ნახოთ და დაითხოვოთ. 10 დეკემბერი 1982. 10 დეკემბერი? დიახ. 1982. 82. Რამდენი წლის ხართ? 40-ის უნდა გავხდე. 40-ის უნდა გახდეთ. Ну, აქ ოჯახური კარმა გვაქვს ძალიან ისე აქტიურად საყვარეულო. გამოხატული. განქორწინებული ვარ ერთხელ. ხო. ფინანსური დანაკარგები იყო ოჯახში მატერიალური. საკმაოდ ბევრი. ნახეთ, თქვენ პრინციპში ესეთი გამოიყურება უბრალოდ სწრაფად თვითვლი ახლა რომ მიხვდეთ რაღაცას, რომ ნახეთ როგორ რაღაცა არის, თქვენ გაქვთ დიდი ბლოკი წინააღმდეგობები, რომელთაც გეუბნებათ სამყარო იმას, რომ სუეწირებით მსხვერპლად სხვის დაშვებულ შეცდომებს, ნუ ოჯახის წევრების, პარტნიორების და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენი მთავარი მისია არის აღადგინოთ ოჯახის გვარის სიძლიერე, მისი ფუძე. ეს ერთ-ერთი მთავარი მისია არის, რომ შემდეგ თქვენ წარმატებულად იყოთ. აი ეს ვალდებულება ჯერ არ მოგიშორებიათ, რომელიც ეთყობა ოჯახის წევრმა დაგაკისრათ, სანამ წავიდოდა და ამ ცხოვრებიდან. რა იგულისხმება საგვარეულოს გაძლიერებაში? Სავარაუდოდ მაღალი შესაძლებლობით უნდა გაიხსენოთ ის ვალდებულება, რომელიც თქვენმა წინაპარმა დაგაკისრათ, სანამ გარდაიცვლებოდა. გაიხსენებთ ამას და მიხვდებით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, კარგად ვანდებოდეთ. ნახვამდის. Модит ახლა ვაიბერიდან ამოვიკითხავ რამოდენიმეს. 07 აი ეს გამოვიკითხეთ, მე მგონი 07-1091 იქაც იყო Facebook-ზე. გამარჯობა 18-11 88 წელი. Thea, 88 წელი Thea, ჯამრთელობაზე მითხარით, თუ შეიძლება, დიდი მადლობაო. Ну, 2021-22 რთული პერიოდი იყო მისი ჯამრთელობისთვის, ზოგადად რო აღვიქვათ, მაგრამ 2023 წელი ბევრად
ესე ვთქვათ, კარგი პერიოდია, ჯანმრთელობის კუთხით ბალანსდება მისი მდგომარეობა და ბევრად გაუმჯობესდება, ამიტომაც ის ირთულები, რაც აი ბოლო წლების მანძილზე იყო თქვენ ცხოვრებაში, დაიწევს და გაუმჯობესდება თქვენი სასიცოცხლო ენერგია. მე მასაც ვურჩევ, რომ ატაროს ესეთი თილისმა, როგორიც არის ოთხადენი, რომ მის ჯანმრთელობის მდგომარეობა დაბალანსდეს და ზოგადად მისმა ორგანიზმმა შეწყვიტოს ბრძოლა მასთან. მოგესალმებით აკო ანზორ, მაინტერესებს ჩემი შვილის შესახებ ერთი საკითხი და გთხოვთ მიპასუხოთ. გიორგი ყაველაშვილი, 25 წლის, 09/10/1987 წელი, დილით 10:11 შუალედში, საათი ზუსტად არ ვიცი, რადგან საკეისრო კვეთა მქონდა, ამთავრებს სამედიცინოს და გთხოვთ რეზიდენტურის გავლას საქართველოში თუ უცხოეთში გვირჩევთ. თუ უცხოეთში, მაინც რომელი ქვეყნები გქონდეს მხედველობაში, წინასწარ რომ მოვემზადოთ და გზები მოვძებნოთ. მადლობა ანზორ და თაკო. ესეთი ვრცელი SMS. ნახოთაბა. ქვეყანას ვერ ურჩევ. ეგ უფრო ესეთი სამუშაო არის. როგორ გითხრათ? პირადი სამუშაო არის, იმიტომ რომ ის სასიცოცხლო ენერგიები უნდა შემოწმდეს ჯერ, მაგრამ ნახოთაბა როგორი პერიოდი აქვს. ხო. ზოგადად მისთვის უკეთესი იქნება ასეთი ჩემრჩევას თუ გაითვალისწინებს 2023-ში დაისვენოს, მოაგვაროს თავისი შინაგანი ემოციური პრობლემები, სასიცოცხლო ფუნქციები აღადგინოს, დაკავდეს თუნდაც პრაქტიკით, დაკავდეს აი მცოდნის გამყარებით, რაც უკვე მან მიიღო, ხოლო 2024 წელს, უკვე 24 წლამდე, უკვე სექტემბერში, მეორე ნახევარში წლის, დაიწყოს უკვე აი ამ მიმართულებით შრომად გადაწყვეტილების მიღება და ასე ვთქვათ სწავლაზე ფიქრი და უკვე გადასვლა თუნდაც სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ სხვა ქვეყანა მისთვის ბევრად უკეთესი იქნება, აქვს ამის მონაცემი და სურვილი, როგორც აქ ამოვიდა და შესაბამისად წარმატებასაც აუცილებლად მიაღწევს, მაგრამ აი ეს 2023 წელი აი ამ ადამიანს სჭირდება საკუთარ თავზე ზრუნვისთვის, იმიტომ რომ თუ გადაიღლება, თუ სასიცოცხლო რესურსი არ ეყოფა, მერე ვერ იქნება ეფექტური და ეხლა თუ ამ ეფექტურობას აი სასიცოცხლო რესურსებს აღადგენს და სხვა მიმართულებით. Да, შემდეგი 1 წლის განმავლობაში, ხო, როგორც შემდეგი 1 წელს, ანუ 1 წელი შესვენებას თუ აიღებს, მისთვის კარგი იქნება, ოღონდ შესვენება არ ნიშნავს იმას, რომ იქნება დასვენების პერიოდი. გაჩნდეს და დაისვენოს. ხო, ეს იქნება რაღაცა სხვა მიმართულებით, თუნდაც პრაქტიკის მიღების, თუნდაც გამყარების წარსული ცოდნის, თუნდაც ნელ-ნელა შემდეგი წლისთვის მომზადების, აი უფრო ესეთი რჩევა, ну пират консультациас мас урчевес, упро укетеси იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანისთვის ეს კარმული სწავლება ცხოვრებისგან ჯერ არ დამთავრებულა და აი ამ წელს რაღაცა ესეთი პირადი გამოცდების ჩაბარება უწევს სამყაროსთან, ამიტომაც მეტი ყურადღება. ესე იგი, ერთი SMS-ი ამოვიკითხოთ. ერთი სატელეფონო ზარი და დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. 507 507 93 წელი. თამთა, როგორი პერიოდია, სამსახურს დავიწყებ ახლო პერიოდშიო? 507 93 წელი. სამსახურის დაწყებას, რაც შეიძლება ბევრად კარგი პერიოდი მისთვის, აი ამ ცვლილებისთვის, ამ სიკეთისთვის არის აპრილი, მაისი, აი ეს თვეები, ხო? შესაბამისად მარტიდან მე-6 თვემდე მას შესაძლებლობა აქვს, რომ სამსახურეობრივი წარმატებას მიაღწიოს და შეცვალოს მაქამდე და თავდეს ნებისმიერ სამსახურს, მიიღოს ნებისმიერ ეს თქვათ წამოწყება, ჩაერთოს ნებისმიერ პროცესში, აი ეს ახალი შემოთავაზება, ახალი რითმის უფრო იქნება აპრილიდან, ესე იგი აპრილი, ნუ მარტი, აპრილი, მაისი, მე-6 თვემდე, ესე ვთქვათ. და შემდეგ წავა და წავა ეს პერიოდი. ახალი პერიოდი პერსპექტივები დაიწყება, მაქამდე უნდა მიიღოს, მაქამდე გადავრჩეთ. მაქამდე იყოს იქ სადაც არის. ხო, სადაც არის, ან ახალი რამე ისეთი, რაც ნუ უბრალოდ ამ პერიოდში გაერთობა.
Da, კიდევ ერთ სატელეფონოს არი მეგობრებო, სანამ დავასრულებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას, თუმცა მინდა შეგახსენოთ ის, რომ ყოველ ოთხშაბათს 5 საათზე არ დაიდარდო წარმოგიდგენთ გადაცემას გზა ჯვარედინი. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. დაბადების თარიღს ეტყვით, შეიძლება. და გათხოვების ამბავში და დაახლოებისთვის შეიძლება, რომ დადგეს ეს ღირსშესანიშნავი დღე. Ce bătăn? Tu cunoști sâcele? Nu da, tom. Da, tu. Ce am bizașul de? Ce bătăn? Nu mi-ți sâcele? Ani. Ani. Tabă de bistarici? Frameti noiembrie, atas chras, amuzat frameti. Iți trebuie interesat, concretul îi drisește ceva care interesează, tu așali partenerii trădis gama ce te. Ar putea să dați hobby, dar nu ar trebui ari molodinie, dar au ceva interesat. Nahet, mai întâi haz de hartă, am tot gătuit, mis energetica și are seti codi, romelit zogadat partenerul sa scorlul urtirto, bas hels ușlis. Izgând stebi emoție, biromelit masă, acușașine, psam cu trita, aptrop psam sperus. Am întâmplat răgătse bie acta să mușeie belic nepa. Garkit, madloba da, șeuhe da upro. Madloba da, car gazândre vodet venierat. Nahutabam. No, oretas otsta otchi, oretas otsta samis metskret vidan, oretas otsta otchis martamde, aes periodi partneruli urtiertobebistvis, ojakhis sheknistvis, garigebistvis da ase shemdeg aris bevrat pozitivuri dadebiti. Anu momoatsels itsqeba es periodi. 2023 წლის სექტემბრიდან 2024 წლის მარტამდე აეს შუალედი არის საკმაოდ ესეთი ეფექტური აი ამ მიმართულებებით პარტნიორული ურთიერთობების, თუმცა არ დაგვაგვიწყდეს ის, რომ ამ ადამიანს ან რაღაც კონკრეტული შიში აქვს მიღებული, დამაფრკოლებელი ენერგია შეება, რაღაცა ზემოქმედებაც არის სხვა ადამიანის მიერ წყევლით ან ასე შეჩვენებით და ასე შემდეგ, რაც ხელს უშლის, რომ პარტნიორულ ურთიერთობებში წარმატებას მიაღწევს, ამიტომაც ამის გამოსწორებად შეგვიძლია ეს თილისმა არსებობს, ნების თილისმა ქვია, რომელიც პარტნიორულ ურთიერთობაში ეხმარება ადამიანს და იზიდავს. ხო, მაგრამ თუ პროფესიონალი არ ჩაერია, მარტო ეს თილისმა საკმარისია? ხელშეუწყობს თილისმა დიდი ნაწილით, რომ წარმატებას მიაღწევს ამ სფეროში. Ხო, მაგრამ ერთად უფრო კაი და საინტერესო იქნება, ალბათ უფრო ეფექტური იქნება, ასე ვთქვათ. ალბათ მეთანხმები. Და ორიოდე სიტყვი დავანონსო ჩვენი შემდეგი გადაცემა. დეკემბრის პერიოდი, ის მნიშვნელოვანი დღეები და რიტუალები, რომელიც გვეულდება, ნაძვისხე, ახალი წელი, მომზადება, კურდღლის პერიოდი, რას ნიშნავს ეს დღე, ეს საერთოდ ეს სიმბოლური აღნიშვნა. რაფერები და შვიდიანი. შვიდიანი. ასე რომ შემდეგ ოთხშაბათ საუთშაბათ შემოგვიერთდით. Ასპიროზას ტელეფონის ნომერს მე აქვს შეგახსენებთ 577-21-67 ჩვენი გადაცემა ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებად მომავალ ოთხშაბათს 5 საათზე ისევ და ისევ არ დაიდარდოს ეთერში გადაცემა გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად